Grandma Garianino, rugul moment a trezit de vicență. Mețe, ca mețe, ca mețe, ca mețe. Iste moment a trezit, iste Mihalia Vărțar. Nu ai arunci, da, gaut se buli, mă-l fi, da, fi la emoție, să era un bămala. Mocale, da, uite, am sezon în spirul lui Gadacema, drei, da? Spirul lui Gadacema, chiar da, iți, păcat, mi-o trebuie Gadacema, am sezon, magram. Bazar și oarte, ești, ta ca ești da, iți, po. Kerzebis, Nino, ce n-am zade pe care vorți mi-e vici, ho? Iba, tono, mi-am zade, da, iți, scot, vom, gaia, avatari, sarg, paus, da. Mi gaia, ne vezi, da, vina, se ruar, ali, zintra, gaia, de-a copila. Anu, mesame, voleba, șem de gadacemeb și... Ert sam zadeb, șem, Nino, rac, ert sam zadeb. Me v-am zadeb, esei gim, aset ert. Vina idan dar atganat, ozdatit elișe ustrum, da, abhazet, da, semidan, nindarom, ceni ert gadacema, simbolurat, abhazet, da, ucaușirot, ceni zalian didit kivilia, da, didime spito, from zalian male, ik, hamam zadeb, kerzem, da, ceaval, spot, unebi abhazet și, cum sa sa ne-am acuat, izgada cu ceni arom, hamam zadeb, akedam cet pati, este tot ce ens, kivil mogunebers, asta vid podi, da, abhazura, gicat, hamam zadeb, da, sa da, gama ta ne-am edrove, kerz, ragat, abhazur, kerz, kerz, gama, kete paralelurat. Ubrelut, cat mi se putea să cadă ubrat, avem doar o ceni, cadă ce mi s-ar si egal, sunt marti, mi unda i posta strapi, da oriuve, umarti, mi s-ar mi s-ar teba strapa ta i apat. Acum când dani z bazar și șevidze, cu la noi ingrediente i de barat ne mcir de ba, unda șevidze nu are tita camțoane, hmeli kinti s aglebi, niori, nedli kinti, Mari, le-a făcut un dogma cu Sara, cu Tulica, magazinul. Da, o mai ne-am zis abhazul, iar zica la tua, mare zica, e mi-a vitiru abhazul, iar zica și e bolili zica, e tare da. Zalian pe urmă e variație, mi-a făcut o ane variație, s-o acete. Aris și bolili zica, e tu. N-am zis de abhazul. Iteli, este abhazul, abhaze pe masă, au lăsat fata șoris, m-a tangau iar consultația, mi-a martlar argamit. Dar m-a curat pe masă, dar ce voi da, o să-mi dau. Same greu și țigive, ima sam za nebe, dar izahian, megruli, agica, e Abhazeptan gaviari, consultația mat masaule, se recepti. Hota, ce-am spus, e dubralot, arăperi art banco, art sau ubralot, argat gata obrat, au lucrat un ai, o să o. Italia Martin, ca să-mi zate pe lic, neva. O să ati la rima, crugurs, ghitari, tau splaceau, te-ai văzut cu tada mine, zău, ce-a se opa, e hla dau liot, ce-a nia halin. Coca-Cola. Sami atasit Eli. Nino, ce niți am Coca-Cola să QR code. Ia, eu am nașes cu atașul. Am nami mogzauro, Sami atasit Eli și... Iba, tono, vi mogzauro, da, scanerepto, nașauro mai mogzauro, pro, a Sami atasit Eli și este rog, cu atât. Aba, mă, di dava gemă. Robor mai interesează, robor e aromatic, e ruelat, sau... A, mega, o singe, da, zari, e gemă. Mi arga mi singeau. Sau, di, tori, da, cu aguian de bani. Sau, de, te hlacu, e, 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 Ai tita ca binino. Camarjova. Tita ca rogori si tari sari. Zalian tari. Zalian tari. Ramdeni ginda nino. Ramdeni minda, da, eti 4 țali, da. Meti, da. Zan țali, da, ca tot atât cât gata ure. Unde ceana, ca tot atât. Zalian țali, da. Nakrebat mi țare sa tsuit, e diro gata vazavo. Marto e țeli țar ginda, tu? Ara, mi-am mțoane minda, mțoane aici ca soapă. Emza, rogor ahal. Argat, gai, sarătă. Rogor midi, sakmevi. Ai midis, nela. Dacă ți-a zis ce mă zgomă, dar este dacă iar dacă nu goți ca cum ai. Heli zapcoi la borgada iar e trebuie mușa o baconda. Talian gua interesev da? Ara conda Talian. Rogori calac și ცხოვრება rogori e cu zapcoi. Meti agar nu ai zare cu pagar unda meti. Agar mi dară Talian beuri ai exact Maristia. Cam de unde am ocazat? Să ciuplătă. Ui, ui, iar arăsa mă, tare, ai de... Ai meu herculia. Ai zara ai ghe ghe Ai ghe, da. Madulova, mers pe bara ca mă cțes. Im geni mă cțes ro, ai da, e hmaru cu elea. Im geni mă cțes gmers, mai. Ca ai care ce mă carto. Rogor cu ovel twist. Copac olam gamo gui gzavna, ecologii vurat subta ceantevi, ce n-ar vi terept. Olietilenis, parkem, subtindebit, garemu, ce n-ar vi terept.
garemo rom subtad ikneba ჩვენ ჯანსაღს აყვებს მივიდებ. ემზარ, კარგად იყავი, აბა მეთვა ბარაკა მოგდე, მადლობა საჩუქრითვის. წარეკია, მაგრამ კვირას მოგვეცი ვიცი, გაიხარე, გაიხარე. აი, აქვე არის, აქვე არის სუნელები, მოდი მაშინ. როგორ გადაიარეთ ეს აპანაკება ზაფხული? გადავაგორეთ რო იქნება. ჩასანაყი, ქინძი მინდა ხმელი. მარცვალი, მარცვალი. კი ბატონო. კი ბატონო. რა ღირს ეს ერთი ჩიქა? ერთი ჩიქა, მაგრამ დაგიმატებთ. რა ღირს? ერთი ლარი. ერთი ლარი, მოდი ორი ცალი მომეცით, ორ ცალს ავიღე. ბატონო, მოგაწყვეტთ ახლა. გია. ეხა უფრო კარგი მუშაობა იყო თუ წლების წინ უფრო კაი იყო ხოლმე? წლების წინ ყოველთვის კარგი იყო. წლების წინ ჯობდა. რა თქმა უნდა. ანუ მე რო ვიშობე ფული და წავედი კარგი ხენი. კი. უფრო კარგი იყო. ეს კიდი შენაკვეთში ხო არა გაქ მოყანელი? შენაკვეთში არა, მაგრამ კარგია. ხარის კი უმაღლესი. საიდან ხარ წარმოშობით? ქართლი. ქართლია? ჩვენებური ყოფილა. აი ეს პარკი. ნინო, ხარჩო სუნელი არ უნდა შენაჯიკა? არა. არა, ხო? არაფერი არ უკითხავს. რაც მითხრის, იმას ვაკეთებ. 3 ლარი და ესეც. არც კაკია. არა. მე ძალიან გამიკვირდა, რომ სუნელი არისო რეცეპტში. აბა ძალიან დიდი მადლობა. ხეირი ნახეთ. კარგად იყავით. თქვენი ჩანაფიქრების ასრულებას გისურვებთ. დიდი მადლობა. მოიცადე, ეს ქართული ნიორი. ქართული ნიორია ნამდვილი. ცოტა მსხვილი რო ვიყიდო. აი უყურე ნინო, ესე მიკავარჩიო. აი უყურე. ნიორი. დღეს კიდე გამორჩეული ნიორი, ისეთი კარგი იყო. ბევრიც არ მინდა პრინციპში იყოს, აღარ მინდა. ამიწონით ნიორს? დია ნიორი. ჩვენ ამიწონე ვასკა. გია ხო იყო და ამიწონე. მოდი ბიჭო, ეხა სუგიასთან ხო აი წაფსაც ვიყიდი, მოდი ამიწონე. მოდი, მოდი, მოდი. ვასო! წაიღი არაწონო, გავიტაცოთ. გავიტაცებ იცოდე. დადემ წარია. აი მე რა იყო რა, მაგას შეგაშინა? მადლობა. დაიხარე. დაიხარე. მადლობა და კარგად. გამარჯობა. გამარჯობა. ციცაკა გვინდა. ლაგოდეხის თანაც. კი ბატონო. არ არის მწარე ხო? არა. გავიკეთეთ 9 კილო. მადლობა დიდი, წარმატებები. ეხლა ესე იგი, მე აქ რაც მინდოდა, მინდა მწვანილი კიდე ცოცხალი ქინძი. გამარჯობა. ოხო, ხო რა კარგი ქორფა ქინძია. რა ღირს? ლარი. აი ორ ცალს ავიღებ. ცოტა დაბალი ხო არა გაქვს დაბალი ქინძი? არჯობია, დაბალი ტოტები აქვს ძალიან ისა. რა ვიცი, თუ აქვს კი ბატონო, ხო რა დაბალი ქორფაა ეს? აბა გვინდა. აბა ფოთოლი მაჩვენე, ფოთოლი მაჩვენე, როგორი ფოთოლი აქვს? ნინო, ნეტა წარხუნა რო შეულიო, როგორი გამოვა? აი დაბალი რა კარგია, ნახე. ხო, მაგრამ ეხლა ამისი ქორფა. ამის სიმწანე შეხედა და ამისი ყვითლეს, ხა რა ქორფა. ამის ღერუებს შეხედა, ამის ჩანაყვასთან. აი ამას გაგვიხსენი და ის არის. აბა ეს წონით არის თუ რა როგორ? აბა აწონე რამდენი იქნება? 780. არა, მაგდე მაში შუაზე გამეყავი. რა ღირს 1 კილო ქინძი? 13 ლარი. 13. მომიცი რა? აი კარგი, არ გვინდა და ჩვენ გვაქვს ეკოლოგიურად სუფთა ჩანთა. აჰა, ნინო და ჩადე ჩანთაში. ესე იგი, დავხარჯე ზუსტად 8 ლარი. 2 ლარი დამრჩა 10 ლარიდან. 30 ლარი ხომ მქონდა. დარჩენილი მაქვს 20 ლარი და ამით შევიძენ ახლა თებს. ანუ აჯიკის მასალა დამეჭდა 8 ლარი. გამოძვრა რა ბეური გამოვა ეს ამითი. 8 ლარი გამო, ძალიან ბევრი. შეგვიძლია მერე შევინახოთ ქილებში და შევდოთ მაცივარში, რა პრობლემაა? წავედით. კარგი, წავედით ხორცის საყიდვად ახლა თებს. გამარჯობა.
Ესე იგი, როგორც წეღან მოგახსენეთ ბაზარში ვიზიტისას, მე ვამზადებ აფხაზურ აჯიკას, ვინაიდან და რადგანაც 30 ცრემლიანი და ტკივილიანი წელი გავიდა აფხაზეთის დაკარგვის შემდეგ, ასე რომ ვთქვათ, და ძალიან მინდოდა, რომ თემატურად ჩამჯდარიყო ჩემი დღევანდელი გადაცემა და კერძი. გავამზადე აფხაზური აჯიკა შემდეგნაირად, სხვათა შორის აფხაზებს დავეკითხე, როგორი უნდა გამომზადებინა, რანაირი იყო, გემრიელი, ძალიან ბევრნაირი არსებობს შებოლილი წიწაკით, ასე შემდეგ და ერთ-ერთი ყველაზე მარტივი აფხაზური აჯიკის რეცეპტი მასწავლეს, რომელსაც მე თქვენ გასწავლით. ესე იგი, ნედლი ქინძი დაახლოებით 150 გრამი გავატარე ხორცაკეთ მანქანაში, დავუმატე 50 გრამი ნიორი, ეს დაახლოებით გრამაჟს გეუბნებით, მერე თქვენ შეგიძლიათ გაზარდოთ, მოაკლოთ, თქვენი გემოვნებით გააკეთოთ და ორნაირი წიწაკა. ესე იგი, 4 ცალი დაახლოებით ალბათ 100 გრამი იქნებოდა ტკბილი წიწაკა და 3 ცალი მწარე, ძალიან მწარე წიწაკა. დავნაყავ კაკალ ქინძს. აი ეს არის ალბათ იქნება 60-70 გრამი მარილთან ერთად და გადავურევ შემდეგ გატარებულ მასას არომატებისთვის და გემოებისთვის. ეხლა დავლევ კოკა-კოლას. ამას ცოტა დიდი დრო ჭირდება და ძალები ჭირდება, მოვიკრებ ჩემს ძალებს არომატებ გამოშვებული ქინძით, შევასავებ ჩემს აჯიკას, მწვანე აფხაზურ აჯიკას და გადავა სერვირებას. ახლა ესე იგი, მოურჩი ამ ყველაფერს, გადავდივარ სერვირებაზე. ესე იგი, გავამზადე ეს ჩემი კერძი აფხაზური აჯიკით, უგემრიელესი ქათმის ფრთები. ვფიქრობ, ოჯახში ყველა ასაკის ადამიანისთვის საყვარელი და სასურველი იქნება. ეხლა მე თვითონ დავაგემოვნებ, ძალიან მაინტერესებს როგორი გამოვიდა გემოები. აბა წავიდა. სიტყვები არის ზედმეტი. უგემრიელესია, აი საოცარია, უფრო მართლაც.
Sulodnav zedmeti marili momivida vaghiareb, tumtsa gaxtovanebuli var chemi tavit. Ehla Coca-Cola-s davaqoleb, imitom Coca-Cola qvelaner kerts uxteba da gansakutrebit shebratul katmis pteps. Da dagemtsobebit momdevne qulia.